სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობა კი ისევ ვაკანტურია. ლევან ბეჟაშვილის შემცვლელი პარლამენტის თავმჯდომარის წარდგინებით დეპუტატებმა უნდა დაამტკიცონ. სავარაუდოდ ეს ხვალინდელ რიგარეშე სესიაზე მოხდება. მანამდე კი კულუარებში უკვე საუბრობენ, რომ შესაძლოა სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარედ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვაშა თორდია დანიშნონ. განიხილება კიდევ ერთი კანდიდატურა გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ბეჟაშვილის მოადგილე იყო და დღემდე ამ პოსტს იკავებს. მანამდე კი ლაცაბიძე გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე და პროკურორის საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო. ასევე ცნობილია, რომ საპარლამენტო უმცირესობა კენჭისხლაზე არცერთ კანდიდატს მხარს არ დაუჭერს. თამთა სანიკიძე განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. თამთა, გისმენთ. დიახ, პარლამენტში ამ დრომდე არ შემოსულა ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურა. შეიძლება ეს მოხდეს დღის ბოლომდეც, რადგან სწორედ ხვალ არის დანიშნული რიგარეშე სესია, სადაც სავარაუდოდ სახელმწიფო აუდიტის ახალი ხელმძღვანელის კანდიდატურასაც უყრიან კენჭს, თუმცა ეს ინფორმაცია ჯერ დადასტურებული არ არის. ამ დრომდე ჩვენ მხოლოდ ისევ არაოფიციალური ინფორმაცია გვაქვს, რომლის მიხედვით კულუარებში განიხილება ორი კანდიდატურა: ლაშა თორდია, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც სხვადასხვა დილიდან არ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში და ის არც სატელეფონო ზარებს არ პასუხობს, და მეორე კანდიდატურა, ეს არის გიორგი ლაცაბიძე, სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის მოადგილე. ის 2008 წელს მივიდა კონტროლის პალატაში, მანამდე იყო გენერალური პროკურორის მოადგილე და ასევე პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელი. თავად ეს კანდიდატურები ჯერ კომენტარებს არ აკეთებენ, ბუნებრივია, თუმცა აგრეთვე მართული გუნდიც დღეს ჩვენ ქონდა საშუალება, რომ ჩაგვეწერა პარლამენტის საბუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც მხოლოდ ზოგადი განცხადებით შემოიფარგლა და ინფორმაცია იმის შესახებ რეალურად განიხილება თუ არა მართლაც ეს ორი კანდიდატურა ბეჟაშვილის შემცვლელის პოსტზე, მან არც დაადასტურა და არც უარყო. დღეს მელიქიშვილმა მხოლოდ ის საკანონმდებლო პროცედურები განმარტა, რომლის მიხედვითაც პარლამენტის თავმჯდომარემ ბეჟაშვილის შემცვლელი უნდა წარადგინოს. აღნიშნული პროცედურა რეგულირდება უშუალოდ კანონით, რეგულირდება რეგლამენტით და აღნიშნული კანდიდატურის, ასე ვთქვათ, აი თანამდებობაზე, გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე კანდიდატურის წარმოდგენის პრეროგატივა აქვს უშუალოდ პარლამენტის თავმჯდომარეს. თავად საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები უკვე ამბობენ, რომ თუ ხვალინდელ რიგარეშე სესიაზე მართლაც ამ ორი კანდიდატურიდან ერთ-ერთს წარადგენენ, ან თორდეას, ან გიორგი ლაცაბიძეს, ისინი არცერთ კანდიდატურას არ დაუჭერენ მხარს, რადგან მათთვის არცერთი ფიგურა არ არის მისაღები. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ სწორედ გიორგი ლაცაბიძეზე და ამბობენ, რომ თუ ლაცაბიძე იქნება დაყენებული კანდიდატურად, ეს კიდევ უფრო მიუღებელი იქნება მათთვის. ამ შემთხვევაში ისინი იხსენებენ იმ წლებს, რომელიც პროკურატურაში გაატარა ლაცაბიძემ და ასევე იშველიებენ ნათია მოგელაძის მაგალითს და ფიქრობენ, რომ იგივე მოგელაძის ფაქტიდან გამომდინარე, რომელიც სწორედ პროკურატურიდან მივიდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურში, უფრო მეტი ალბათობით საპარლამენტო ოპოზიციის ვარაუდით სწორედ გიორგი ლაცაბიძე იქნება დასახელებული პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ლევან ბეჟაშვილის შემცვლად. და კიდევ ერთი, ქრისტიან დემოკრატები ცალკე საკუთარი ინიციატივით გამოდიან და ამ შემთხვევაში ისინი საკუთარ შეთავაზებას უკეთებენ ხელისუფლებას, საკუთარ კანდიდატურას თავაზობენ. ეს არის თინა ბოკუჩავა, რომელიც დღესაც სახელმწიფო აუდიტში მუშაობს. ის ლევან ბეჟაშვილის მოადგილე იყო. ჩვენ ვრჩები ჩვენს პრინციპულ პოზიციაზე, რომ საქართველომ უნდა გაიზიაროს აღმოსავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყნის მიერ უკვე წლების განმავლობაში აპრობირებული გამოცდილება, როდესაც ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატურის განხილვა და მხარდაჭერა ხდება ხოლმე საპარლამენტო უმრავლესობის მიერ პარლამენტში აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელ თანამდებობას. კარგი, ესე ვთქვათ, გამოცდილების მქონე ადამიანები, მაგალითად იგივე ქალბატონი ბოკუჩავა, რომელიც სულ ახალი დანიშნული არის აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის თანამდებობას. სავარაუდოდ მხოლოდ ამ ორ კანდიდატურის შორის შეაჩერებს თავის ყურადღებას საქართველოს პარლამენტი. ისეთი საქართველოს პარლამენტის პრეროგატივა არის, არა პრეზიდენტის. ამიტომ ვფიქრობ, შეიძლება ეს ხვალ რიგარეშეს ხდომაზეც მოხდეს. თუ სახელმწიფო კულუარებში ამ კანდიდატზე ვერ შეთანხმდნენ, მაშინ სავარაუდოდ მოწვეული იქნება კიდევ ერთი რიგარეშე ხდომა და იქ გადაწყდება კონტროლის პალატის მომავალი თავმჯდომარის ბედი. მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ლაშას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს იმ კუთხით, რომ თქვათ, მენეჯერული ფუნქციები შეითავსოს, მე მაინც მგონია, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში აქცენტს უფრო პროკურატურის არსულის მქონე ლაცაბიძეზე დააყენებს, იმიტომ რომ სწორედ ლაცაბიძე გახდათ მთავარი პროკურორის, მაშინდელი გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე. თუ დღის ბოლომდე შემოვა ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურა, მაშინ უკვე ხვალმას რიგარეშე სესიაზე უყრიან კეჭს და ხვალვე დაამტკიცებენ ახალ კანდიდატურას. მაგრამ თუ ეს ვერ მოხერხდება დღის ბოლომდე და ვერ შეთანხმდებიან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურაზე, ამ შემთხვევაში დეპუტატებს კიდევ ერთ რიგარეშე სესიაზე მოუწევთ შეკრება, თუმცა როდის დაინიშნება ეს სესია, ჯერ უცნობია. დიდი მადლობა პარლამენტიდან. თამთა სანიკიძე საუბრობს.